საღამოში დობის 17:21 წუთი სრულიად საქართველოში და მონატრებული სალამი მეგობრებო, ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი, ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად. ანზორ, მოგესალმები საღამოში დობის. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, უსურო ბედნიერ დღეს. მე ერთი სიკეთე უკვე ის არის, რომ მთვარის დაბნელება დასრულდა და ჩავიარეთ ეს პერიოდი. დაიწყო და ეს ნამდვილად ბევრისთვის მოსალოდსია, იმიტომ რომ აი ამ დღეების მანძილზე, ამ კვირეების მანძილზე უფრო სწორი იქნება, რომ ვთქვათ, რომ განსაკუთრებულ სირთულეებს უჩიოდნენ ხოლმე თავის ტკივილი, წნევა. კი, მე ყველაფერი მაწუხებდა. ხასიათის სწრაფი ცვლილებები და ასე შემდეგ და ამიტომ და უფრო მეტად გაღიზიანებულებიც ვიყავით თითქოს, არა? გაღიზიანებულიც, აგრესიულებიც, ემოციურებიც და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს ზოგად ფონზე და დღეს ჩვენ უკვე გვაქვს საშუალება, რომ გადავითვირთოთ ახალ ეტაპს, შევხედოთ ეს თვე უფრო პოზიტიურად გამოვიყენოთ. ნუ, იცით რა არის, ცაზე ჯერჯერობით კიდევ დაძაბული ამბებია და ენერგია მაინც არ იძლევა ბოლომდე თავისუფლებას, თუმცა გარკვეული სარტყელი აიშვა. და ეს ბოლომდე თავისუფლებას როდი შევიგრძნობთ? როდიდან დაიწყება? ანუ შემდეგი წლიდან. შემდეგი წლიდან, რადგანაც 2023 წელი მეტწილად უფრო წარმატების მომტანი პერიოდია, მოძრაობის წელიწადია, ესე რომ დავარქვათ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ 2023 წელს ძალიან ბევრი საინტერესო ცვლილება იქნება, როგორც საქართველოსთვის, ასევე მსოფლიოსთვის და ჩვენ აღმოჩნდებით, ეს დავიძინებთ, გავიღვიძებთ და ახალ რეალობაში. რა მაგარია? ის უფრო საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, და ბევრის მომტანი. და ნელ-ნელა, რა სწორედ ჩვენ აქვე ისიც აღვნიშნოთ, რომ ჩვენ უკვე ვიწყებთ სამზადის, ანუ შევაჯამებთ თავისთავად 2022 წელს და ვისაუბრებთ 2003 წელზე, უფრო მეტ საინტერესო ინფორმაციებს მივაწვდით ჩვენს რადიო მსმენელებს, ვისაც ერთგულად უყვარს ჩვენი გადაცემა გზა ჯვარედინი და ვინც ყურადღებით ყოველთვის ყოველ ოთხ შაბათს 5 საათზე ელოდება ჩვენს გადაცემას. სად თუ არა რადიო არ დაიდარდოში გაშიგრდება პირველად შემდეგი წლის საინტერესო ამბები, პროგნოზები. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ახლა ძალიან ახლო პერიოდში გვაქვს 11, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ თვეს განსაკუთრებით სურვილების ჩაფიქრება. ანუ ზეგ, ხო? დღეს არის 9 და გამოდის, რომ ზეგ იქნება ეს ჯადოსნური დღე ჩვენს ცხოვრებაში. ეს არის სარკისებრი დარტარიღი. ამ დღეს გააჩნია უნარი, რომ მოიტანოს წარმატება და კეთილდღეობა, ავისრულოთ ჩვენი სურვილები. დილის 11:11 წუთზე შეგვიძლია ეს სურვილი ჩავიფიქროთ და ამ შემთხვევაში იქნება ძალიან ეს იგი უბრალოდ უნდა ჩავიფიქროთ თუ რამე თქვა, რიტუალი კიდევ არის საჭირო ამისთვის? უკეთესია დავაფიქსიროთ, დავწეროთ. დავწეროთ. ხო, წინასწარ შეგვიძლია მოვიფიქროთ, ფორმულირებას სწორად გამოვხატოთ და შემდეგ უკვე აი ამ 11:11 11 რიცხვში მე11 თვეს 2022 წლის გადავიტანოთ უკვე ფურცელზე და შევინახოთ, შემდეგ შეგვიძლია საფულის, შეგვიძლია საძინებელში და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ვატაროთ, სანამ არ აგვისრულდება. და ისე აი პერიოდი თუ არსებობს, აი თქვა ჩვენ 11-ში ჩავიფიქრებთ, დავწერთ, შევინახავთ და ვადებზე თუ შეიძლება საუბარია, მაინც რამდენ ხანში შეიძლება რომ ეს აგვიხდეს? ანუ რა, ეს დღე იძლევა საშუალებას, რომ სწრაფი სურვილები ჩავიფიქროთ, უკეთესია რაღაც დაახლოებით 3 თვის გამოვადაში. და კიდევ რა მაინტერესებს? 1 თუ 11? მაგარი კითხვაა. უფრო მეტი სურვილი გვაქვს, უფრო მეტი ენერგია ჭირდება ამ სურვილის ასრულებას და შესაბამისად ალბათობა იმისა, რომ მალე ასრულდეს დაბალია. რაც უფრო მარტივია სურვილი, კონკრეტულია და შესაბამისად გვაქვს იმის საშუალება, რომ რეალურია ეს სურვილი, რომ ასრულდეს, ანუ რეალობის ჩარჩოებში ზის, შესაბამისად უფრო მარტივია ის ბიძგი, საჭირო ენერგია და ინფორმაცია მიეწოდოს ამ სურვილს და ასრულდეს. მაგრამ მე გასწავლით კიდევ ერთ ხერხს და ტექნიკას, თუ როგორ შეგიძლიათ გააძლიეროთ სურვილის ასრულების მეთოდი, ეტაპი. ნახეთ, როგორ არის სურვილის ჩაფიქრება, საკმარისი მარტო არ არის. არის
სპეციალური მეთოდი, აი ჩვენ როცა ლოცვას გითხოთ, ხო გარკვეულ მდგომარეობაში შევდივართ, აი ამ ლოცვას შევიგრძნობთ და აღვიქვავთ ემოციურად და ჩვენი სიტყვები უკეთ ისმის ღმერთთან, ხო აი ლოცვასაც გარკვეული პრაქტიკა სჭირდება, რომ სწორად მივიდეს იმ ძალასთან, სადაც მიდის. ნახეთ, როცა თქვენ სურვილს ჩაიფიქრებთ, სურველია, რომ ეს სურვილი იგრძნოთ. პირველ რიგში, აი მაგალითად, გინდათ ფინანსური კეთილდღეობა, ან კარიერული წარმატება, ან პარტნიორული საცხოვრებლო ურთიერთობა. აი ჯანმრთელობასაც ეხება ეს. თუნდაც ჯანმრთელობას. ნახეთ, პირველი, აღძრათ ის შეგრძნებები, რომელიც დაგვეუფლებოდა იმ შემთხვევაში, როცა ეს სურვილი აგვისრულდებოდა, ანუ ეს რეალობა იქნებოდა. აი მაგალითად, იგრძენით ან გამოიწვიეთ შეგრძნება საყვარელი ადამიანის ჩახუტების, მისი შეგრძნება, სითფო, განსაკუთრებული განწყობა, ხო? აი თუ მაგალითად ჯანმრთელობას ეხება და გარკვეული ორგანო გაწუხებთ და გთქვით, აი რომ არ გაწუხებდეთ, როგორი იქნებოდა, როგორი შეგრძნება გექნებოდათ, როგორ იგრძნობდა თავს ორგანიზმი, ხო აი კარიერული დაწინაურება, ეს წარმატების მომენტი, როგორ დაგივლიდათ შუანდელი თხემიდან ფეხის თითებამდე. აი ამ შეგრძნებას როცა გამოუვიწევთ, აი ამ შეგრძნებას შევასხავთ ემოციას. და სიტყვერათაც როგორ უნდა ვთქვათ რამე მნიშვნელობა აქვს? არა, უნდა ვიგრძნოთ. აი თავი არის გრძნობითი აღქმა გამოვიწევთ და ეს მარტივია. მაგალითად, ჩვენ როცა რაღაცა კონკრეტულ ამბავს ვიხსენებთ, შეიძლება ეს ჟუანტელმა დამეარა უცებო. ხო გიტყვით? ესე შეიძლება რომ გამოიწვიოთ, ანუ იმდენად რეალური უნდა იყოს ეს სურვილი აღქმული, რომ გამოიწვიოს ეს შეგრძნება. მეორე არის ემოცია. ანუ კონკრეტული ემოციით უნდა შევფუთოთ შეგრძნება. აი მაგალითად, დამნიშნეს ან დამაწინაურეს, ვიგრძენი როგორი სასიამოვნო ეს ჟრუანტელი და ვაჰ, ბედნიერი ვარ, სიხარულით სავსე, გამიხარდა. ანუ როგორც მაშინ თავს ვიგრძნობდი, როგორი ემოციური ნაკადიც მექნებოდა მდგომარეობაში, ვიქნებოდი, აი ამ მდგომარეობას ხელოვნურად ვიწევთ, ოღონ უნდა იყოს. ანუ თითქოს უკვე ახდა. ხომე როგორც მიხვდი და იმ ეს მოხდა და შეგრძნება ემოცია. და შესაბამისად, აი როცა უკვე შეგრძნებაც და ემოციური გაფორმებაც თან ახლავს, საჭირო არის მენტალური ესე ვთქვათ, გაფორმება ამ ყველაფრის, რომ ანუ ეს სურვილი ასნიშნავს, რომ მე წარმატებას მივახციე სამსახურში და დავწერე ეს სურვილი. აი ამ მდგომარეობაში სურვილი ფიქსირდება და მეტწილად უფრო სწრაფად სრულდება. ან მაგალითად, მე პარტნიორულ ურთიერთობა მივიღე, მე ვიპოვე ჩემი მეორე ნახევარი, მე მინდა ამ ადამიანთან ვიცხოვრო სიტკბოში და კეთილდღეობაში შემდეგი 30 წლის მანძილზე. სურვილი ესეც შეიძლება ჩაიფიქრო, ხო? ან 5 წელი. ან 2 წელიწად ნახევარი. ეგეც შეიძლება. ან მაგალითად გამოვჯამრთელდი და ვარ ჯანმრთელი, ჯანსაღი, როგორც სულიერად, ფიზიკურად, მენტალურად და ასე შემდეგ. ან შევიძინე ახალი ავტომობილი, აი ამ ფირმის, აი ამ წლის, აი ამ ფერის და ასე შემდეგ და როგორ მიხარია. ანუ აი ამ სურვილს 11 საათსა 11 წუთზე 11 რიცხვში ზე გამეგობრებო და იმახსოვრეთ. ესე თქვა, დავადგენთ, დადგინებული სურვილი უნდა შენახულ იქნას. იქამდე სანამ გისურვებთ და ნუ კიდე განსაზღვრეთ. ახლა ნახეთ, სიტყვა, ციფრები 1 11 11, ეს არის ძალის ენერგია, ანუ ძალა, იმპულსი, მოქმედება, სასიცოცხლო ძალა, რომელიც საშუალებას იძლევა რაღაცა მოიყვანოს მოქმედებაში. ორიანები, ეს არის უკვე ინტუიცია, შინაგანი ხმა, შინაგანი ემოციები, შეგრძნებები, ფიქრები, მოკლედ ესე ვთქვათ ინფორმაცია. თუმცა ეს ორი კომპონენტი საკმაოდ ძლიერ როლს შეასრულებს თქვენს ცხოვრებაში, თუმცა დღე არის ასევე ნეგატიურიც, იმიტომ რომ აგრესიულობა, აგზნებადობა, ენერგიულობა იზრდება და თუ ამას წორ მიმართულებას არ მივცემთ, შეიძლება დავიბედოთ,
შემდეგი სამეთვის მანძილზე, ცოტათი მშფოთვარე ხასიათი. ამიტომ გაითვალისწინეთ, რომ საჭესთან მათ შორის, რადგან არ დაიდერდოს ბევრი სვენერი ხავსაჭესთან. Dreșt cu antuș ceuli forma tuaris este agresivul obașește. Parascăm tău și eu cât am tăiat Da, kiderăm da. Kidhot me gavitualistine, dai sorule bicișapi crebestan da cauți bitor chamuțele da. Polosrom gavxeni da, movi kidhre, anu gaso cels, cum conda gădat se masorat mașin gavitzani da se pira da. Te întreba neti da, cum este în așa halt gădat se mașii Israel cu Israel, mai este coloperi gavitualistine da. Scot șoareș mi da, gurișor mașla coloperi amirta. Nu, ramodenime dar ce da, principiu și că de vina ca în furtos, ramodenime țara, principiu și erti. Dar am mai interesat, mi-e magalita dacă am de ca oltu și obdiro, igive, a es ritual, ca ce în cadet se mașit scavaș, care trugur n-am ovic cet magram. Adam e ai mart unde im ca pe bode stoare, rot sam pola prsa, că te psa nu, ca dugea hista urepsat vurce, vrom scausat moix ne, dar erta dunavi, o tu jobio, rot sal salke, o tahși, gaveri, dot situația asta, e mart o șevig. Gurzenat eșcuala peri David zero dam xod chuan uitzade tadui nxau tam furtzels. Iti traris rom rogurt supro tavs confortulat gurzenopt. Dadgeni leba. Ai zogjer xuan ba peru shleba arxte so eșcuala isxob tainta tu chamotar surulebsa. Surulebs gazereba suistuis arshayt leba arzi mistkma ragindet. Tkoni surulebi daotsnevunda daitsot magram. Tu imi sashvaleba aris rom esetkad marto iqot da ami sachiroeba dadgam 11-11 zustat ro ekhat Tacerot samcaros carnozomer, mi se ctaro mai de mai am dros ce mă uita mezobeli romelicos gușlis, mai în slăda au cerut anul amas arunda davne pe tumța. S-a surveliat că unde coveli se tim mukme de ba mistiuri, gansazul, cueni tavistuis, pohtes cueni tavtan, marto, cu droeba și da, minimal uram de ecos, da, panili, helișem și elipactore, bimatch. Shoris is socialuri platformebi telefoni misi khma da ase shendek aseve unda iqos gamortul mdgomareobashi ro is 2 tsutsi sakutar tavistvis ხო დავიმსახურეთ და გამოვიდეთ. კი, აბა რა, დავიმსახურეთ. მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენო ის, რომ თქვენ ასევე შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ კონკრეტული კითხვა, რაც გაინტერესებთ. ჩვენს Viber ნომერზე 5986467000 დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2317577 და ასევე მოგწერეთ ჩვენს live videos კომენტარებში ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. ვაგზელებთ გადაცემას გზა ჯვარედინი ეზოთერიკოს Anzoru Dișarias Taneta, da, modit, mi-e salmut, Anzoru Dișarias Kidevert, hal, bednier, Saramus, Kisorot, Kibatono, Madlobarum Gwisment, Madlobarum Gwihorot, Madlobarum Chuintanista, Tarda, Madlobarum Aktiorot, da, Gavisobrot, Aham Smenels, modit. Gamar Jovas. Princip și este, o Maria, care are batoni, anzor, deși are echipa din ele. Rogob, ce-am debitat cu ei, Sahelin? Mem si, abar, cu rogor, abtan debit. Ce-am încarcat foarte de bat loba? Echul m-a interesat să articem megobis șuilis și Sahel. Ata trai samut de șuide, șuide meti septembrie, Vladimir. Este articem mere meore ce mi dava deba. Trearis, ata trai samut, irva septembrie. Da, Vladimir, să facă piradi, piradi rogori cineva, mama la cels. Tkveni saheli? Mien zia var. Mzia? Kalbatonu mzia? Mzia. Masra kuia vici... Vladimiri. Vladimiri. Ata trebuie 77, 17 septembrie. 77? 17 septembrie. 17 septembrie. Tkveni dava debis tarihi? Chemis ata trebuie 77, 8 septembrie. 8 septembrie. Dar aga interesat romitva? Vladimir se ai momaval ca se misi piradi choreba rogor ikneba momavali ra ikneba kola peri ra. Ta chem za tigive ra? Anu tkan ga interesat 2023 cali rogor ikneba. Dia. Karkit. Drobit. Mad zavis. Bedniarat. Tavim shidovet. Aha, kibatano, ese egi rogorc aghunishnet, 2023 celi bevristvis ikneba gamartlebis da tsarmatebis momtani, tumtsa aris garkveuli dabadebis tarighebi, ratkma unda, romelsats shemdeg tsels gamotsdis chabareba moutsevs samqarostan da moutsevs sakutar tavze
ცოტათი რთული, ასე ვთქვათ, განცდები ატარონ წლის განმავლობაში. Ახლა ნახოთ მზიასთვის და ვლადიმერისთვის როგორი იქნება 2023 წელი. ნახოთ, თქვენ კი აქტიურად ჩვენი Viber ნომერი გახოთ 5961 86 7000, ასევე კითხვა დასვით live videos კომენტარებში ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდათ. ესე იგი, დავიწყოთ ვლადიმერით. 1967 17 მეცხრე თვე. შემდეგი წელი პრინციპში ოქროშუალედური არის, ჰარმონიული პერიოდი არის, არა ესეთი განსაკუთრებულად არც ნეგატიური და არც პოზიტიური პერიოდი, არის ესეთი ბალანსის მდგომარეობა, სადაც ადამიანს შეუძლია რომ ის შფოთვის მოვლენები, რაც მის ცხოვრებაში ეხლა შეიძლება დგას, ან პრობლემები და განცდები, რომელიც მას აწუხებს შემდეგ წელს, დააბალანსოს. რთული თვე არის თებერვლის თვე. თებერვლის პერიოდში თავინე შეეკავოს მაქსიმალურად აქტიობებისგან, მოგზაურობისგან, ან რამე გადაწყვეტილების მიღებისგან, რომელიც ასე ვთქვათ გრძელ ვადიანია და მას ხელს შეუშლის საქმიანობაში, ან პირად ჩან ასე შემდეგ, ანუ თებერვალში გადაწყვეტილებებს არ ვიღებთ. ხოლო უკვე აპრილი მაისის პერიოდი მისთვის არის დადებითი პერიოდი, სადაც შეუძლია რომ ასევე პირიქით ყველა გადაწყვეტილება მისთვის საჭირო მიიღოს და იქნება ბევრად წარმატებული. ქალბატონი მზიასთვის შემდეგი წელი ჯამრთელობის კუთხით აფრთხილებს და ურჩევს რომ მიაქციოს ყურადღება, გაითვალისწინოს ტენდენციები, რომ მის ჯამრთელობა იყოს შენარჩუნებული და რამე განსაკუთრებული ნიშნები თუ ეხლა არის, ან მაჩვენებლები ჯამრთელობის პრობლემის, აუცილებლად ეხლა ამ წელს უმკურნალოს, რომ შემდეგ წელს არ გამ, ანუ ეხა მოასწრებს ამ პერიოდში, ესე იგი მკურნალობას. რაც შეეხება შემდეგი წელი არის კარმული მისთვის, ენერგეტიკულად უნდა გადალახოს ბევრი სირთულე, უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. წელი კარგი არის, აი ამ წელს მას მოუწევს რომ დაამტკიცოს რა უნდა, რა სურს, ამდენად მზად არის იმის მისაღებად, რაც მას სურს, და მთავარი ასაც ვურჩევთ, რომ ძალიან ფრთხილად იყავით, რომ ვინმე არ მოგატყუოთ, არ შეგიყვანოთ შეცდომაში და არ ქონდეთ შემდეგ 2023 წელს დანაკარგები. კარგი პერიოდია თქვენთვის მარტი, აპრილი, ხოლო დანარჩენი პერიოდი არის საფრთხილო. კარგით, სოფიო გიგაური, 1990 წელი, 25.09. პირადი ურთიერთობა აინტერესებს ამ ადამიანს კიდე, კაი რომ დაკონკრეტოთ, იმიტომ რომ ვისთანეთა? ო, ეგ არ ვიცი. აი, როცა ვინმესთან პირადი გაინტერესებს, ანუ მისი დაბადების თარიღი საჭიროა, ხო? იქნებ გამოგვიგზავნოთ. იცით რა არის, რომ თუ თქვენ ეხლა პირად ურთიერთობებში იმყოფებით, ეს მაშინ ესე გამსაზრო, ხო, თუ იმყოფება ეს ადამიანი ეხლა ამ ეტაპზე პირად ურთიერთობებში, ეს ურთიერთობები შედის ცოტა სირთულის მდგომარეობაში, ჩიხში ექცევა, სადაც არათანაბარ პირობებში მოუწევთ ბრძოლა და შეიძლება დაიკარგოს ერთმანეთის გაგება, პატივისცემა და მოთხოვნები მათ შორის, რა თქმა უნდა, გაიზარდოს. თუ ურთიერთობაში ეხლა არ არის და ასე ვთქვათ, კითხვა მაშინ მდგომარეობს, რომ დაიწყებს თუ არა შემდეგი პერიოდის მანძილზე უპარტნიორულ სასიყვარულო ურთიერთობებს, შეიძლება მხოლოდ ფლირტი, შეიძლება გართობა, ესე ვთქვათ, და არასერიოზულად აღქმა ურთიერთობების, იმიტომ რომ შემდეგი პერიოდის მანძილზე, განსაკუთრებით შემდეგი ერთი წლის მანძილზე, ურთიერთობების დინამიკა არ არის მთლად, ასე ვთქვათ, პოზიტიური, უფრო ასე ვთქვათ, სატკენი ურთიერთობები იქნება, რომელიც ცოტა გვიკმენს. ანუ აჯობებს რომ თავი შეიკავოს. ცოტა ხან, არა, იცით რა, არასერიოზულად, არა გულიდან ურთიერთობები შეუძლია ის ურთიერთობები, რომელიც კონტროლში იქნება და არ შეუშლის ნერვებს, ხელს ჰარმონიაში ყოფნით. 1971 22 იანვარი. როგორი იქნება 2023 წელიო, ლელა?
ხმელიცე ალბათ. ლელას პირველ რიგში ვუთხრათ რომ დაცვის ენერგიან დამცავი თილისმა დამცავი სიმბოლო მისთვის აუცილებელია, მის ენერგეტიკას დამცავი შრე არ გააჩნია, რაც ნიშნავს იმას, რომ სხვა ადამიანებს მისი სიკეთეების მოპარვა, მითვისება შეუძლიათ და ეს არ არის მაინდამაინც კარგი ამბავი. რაც შეეხება შემდეგ წელს, მისთვის არის საკმაოდ პოზიტიური პერიოდი, უნდა უფრთხილდეს მეშვიდე თვეს 2023 წლის და შესაბამისად დანარჩენი პერიოდი უკვე მერვე, მეცხრე და მეათე თვე არის საკმაოდ წარმატების მომტანი. თავი უნდა შეიკავოს შემდეგ წელს, ასე ვთქვათ, დავისგან, სამართლიანობის აღდგენა და ასე შემდეგ არ უნდა ეცადოს. Но მიხვდეს ადამიანები, რომ სამართალი მხოლოდ პირობითი ადამიანური მცნებაა და მინიმალურამდე დაიყვანოს კონფლიქტები. ხომ არა, რთულია ხომ აი საკუთარი თავის კონტროლი. ისიც როგორი სამართალი არის, აი ისედაც არ არსებობს არც მართალი და არც მტყვანი, ყველა მტყვანი და მართლები არიან ხო ერთდროულად. ამიტომაც იქ სადაც თვლით, რომ თქვენი არ ესმით, იქ სადაც თვლით, რომ უნდა გავეცალოთ, ანუ ხო, ალბათ ეგეთ სიტუაცია საჯობებს. კარგი პერიოდი გაქვთ, შემდეგი წელი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცუდი ნამდვილად არ არის. სვენელს გავესაუბროთ ამჯერად. საღამშვიდობის. საღამშვიდობის, ფატო გენაცვალე. გამარჯობა. ქავთები მაყოლას ესტაფოინა, ხო ესეა? დიახ, დიახ, მაინტერესებს. ჩემთვის 2023 წელი როგორი იქნება? აბა, მითხარი თქვენი სახელი. 1943 წელი 23 ივნისი. მადლობ ძარისთვის. დიდი მადლობა. ნახვამდის. მადლობა, მადლობა. როგორ გიკადრებათ? კარგად ზანუ ჩვენი ერთგული რადიო მსმენელია, ხშირად გვიკავშირდება ხოლმე და ყოველთვის განსხვავებული ესეთი ენერგიული ტემბრით შემოვარდება ხოლმე ეთერში და მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით კიდევ ერთხელ. ხო, ენერგია ნამდვილად აქვს. კი, აქვს ნამდვილად. შეგშურდება თან ისეთ, მე არ მაქვს, მე მგონი ეგეთი ენერგია. კარგი ქალბატონია ძალიან. 20 ესე იგი ჩვენ აქ რაც ვხედავთ, შემდეგი წელი მისთვის არის საკმაოდ საინტერესო. უნდა გაუფრთხილდეს ქალბატონი ძვალ სახსროვან სისტემას, ეს არის გადამადგილებელი ფეხები, მუხლები, ხელები, ძვლები, ასე შემდეგ. ანუ შემდეგ წელს აი ამ მიმართულებით ყურადღება აუცილებელია, რომ გავამახვილოთ წელი. ბუნებრივია, ჰარმონიულია, მშვიდია, პოზიტიური არის. იანვარი არის ცოტათი რთული, მაგრამ დანარჩენი თვეები ამ ყველაფერს აბალანსებს, ამიტომაც იანვრის შემდეგ, მარტიდან აპრილიდან შეგიძლია თამამად მიიღოთ საჭირო გადაწყვეტილებები და უფრო პოზიტიური ენერგია წამოვა კოსმოსიდან თქვენს. გისურვებთ წარმატებებს. კი ბატონო, უსურვოთ ხავდო მაყვალას კიდევ ერთხელ წარმატებები. ჯანმრთელობას ყურადღების მიქცევა, რა თქმა უნდა, სასურველია. 1982 წელი 8 ივლისი. 8 ივლისი. ლო, კი, ივლისი, ჩემი ჯანმრთელობა მაინტერესებსო. გოჩა. კი ბატონო. ხო, იცით რა არის, რომ თუ ასე ვთქვათ, რამე ჯანმრთელობის პრობლემა ეხლა უკვე აწუხებს, ალბათობა იმისა, რომ გარკვეულ, ასე ვთქვათ, ქრონიკულ მიმართულებებში გადავიდეს, ამის არის, ზოგადად მაჩვენებელი დაბადების თარიღში არის იმისა, რომ ადამიანი იზიდავს ისეთ დაავადებებს, რომელიც არა ერთი დღე და ორი დღე აწუხებს, არამედ რაღაც გარკვეული პერიოდის მანძილზე თავს ესე ახსენებს ხოლმე შიგათაშიგ. ამიტომაც აუცილებელი არის, რომ ყურადღება გაამახვილოთ, ჯანმრთელობაზე იზრუნეთ მაქსიმალურად იანვარი, თებერვლის პერიოდი, იმიტომ რომ
ცოტა სუსტია თქვენი საცოცხლო ენერგია, საცოცხლო ძალები აი ამ თვეს. ხოლო შემდეგი თვეების მანძილზე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოსწორება, ჰარმონიზაცია უფრო მარტივი იქნება. Вот если вкат, რომ სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემები აქ არ ჩანს, თუ რამე არის აუცილებლად პოზიტიურად გადაწყდება. ძალიან კარგი. Გავისაუბროთ ახლა კიდევ მორიგ რადიო მსმენელს, სატელეფონო ზარებსაც რომ მივაქციოთ ყურადღება. მოგესალმებით. მოგესალმებით, ძალიან მიყვარხართ ორივე. მადლობა. ხარები ხართ, კარგები ხართ. დიდი მადლობა. შულთან დაკავშირებით. 1983 8 თებერვალი თამარი. 8 თებერვალი, ხო? დიახ, ბედი, ბედთან დაკავშირებით, ბედი. ცოტა ჯიუტი გოგო ყოლიათ. მადლობა. გაგაზანდებოდეთ ნახვამდის. გაიხარეთ, მიყვარხართ. ჩვენც ასევე ბედნიერად დაველოდოთ ახლა პასუხს. სიჯუტი აქვს დაბადების თარიღში. მე მგონი ყველა თამარი ჯიუტები ვარ. ხო. არც მე ვარ ნაკლები ჯიუტი. მაგრამ ბედის კუთხით უფრო 2024 წელი არის მისთვის, ასე ვთქვათ, კარგი. 23 არა და 24 ესე იგი. Упро, если так, активური წარმატების პერიოდია და თუ ეს თქვა დაელოდება და უფრო აი ამ წელზე გამახულებს, ანუ 2023 წლის ბოლოს, უკვე გამოჩნდება 2024 წლის შუაში. არა, ეს არის ის პერიოდი, სადაც მისთვის პარტნიორული ურთიერთობებისთვის, ბედისწერისთვის არის კარგი პერიოდი. ფანჯარა, რაცა წარმატებას შეუძლია მიაღწიოს. ზოგადად არ არის ესე თქვა ცუდი ბედის, მაგრამ ბედის წერას გააჩნია გარკვეული ხელშემშლელი ფაქტორები, იმიტომ რომ ენერგია არ არის დაბალანსებული და უჭირს ასე თქვა ისეთ ურთიერთობებს შესვლა, რომელიც ბედნიერებას მოუტანს. ესე კიდევ ერთი წელი რომ დაიცადოს, კარგი იქნება, ხო, როგორც ვთქვი. რთული ადამიანები რო არ აერჩეს და ისეთ გაწყვეტილება რომ არ მიიღოს, რომელსაც მე ინანებს, უკეთ ეს დახანი დაიცადოს. ესა გემბი, აი მე მეს გაითვალისწინებს, დრო ზოგჯერ გვიჭერს ხოლმე გათვალისწინება. და ვჩქარობთ ადამიანები. ხო. ვინ არს ვინ ცხოვრობს და არას ცოტას. 12/11/2000 წელი. 12/11/2000 მაინტერესებს ჩემი ცხოვრებისეული მისიაო, სოფია. ოჰო, სოფია, ესე იგი ბევრი მოგინდა. ცხოვრებისეული მისიის გარკვევა ესე ცოტა თირთულია ამ ფორმატში, მაგრამ შემიძლია ვთქვა ის, რომ პირველი რაც უნდა ისწავლო, ეს არის არ გაექცე პრობლემებს. მიიღო და გააცნობიერო შენი ადგილი, სათხარ შენ, რა საკეთებ და რა გსურს შენ. პრობლემებიდან გაქცევა, ქვეყნიდან გაქცევა, ადამიანებიდან გაქცევა, ეს არის ის ნეგატიური. ანუ გამოსავალი ხო არა, როცა გავრბივართ. ნეგატიური ხასიათი, რომელიც გაქვს და ამას ცოტათი უნდა დაუპირისპირდე, ებრძოლო, რომ პირიქით ისწავლო გადაწყვეტილებების მიღება. დაბადების თარიღი საკმაოდ პოზიტიური კოდით არის, თუმცა აქ არის რაღაც პატარა ხელშემშლელი ამბები, ამიტომაც ნუ დაეყრდნობი სხვებს, პასუხისგებლობა იღე საკუთარ თავზე და მიმართე შენი მე საკუთარი თავის გაცნობიერებისკენ. შენ რა გსურს, რა გინდა, რატომ და როცა ამაზეს უპასუხებ, დაიწყე მოქმედება. ძალა იმისთვის, რომ სიკეთე მიიღო, ნამდვილად გაქვს მისიას, რაც შეეხება, ეს არის ისწავლო შენება იქ, სადაც ხარ. იქ, სადაც ხარ. და არ გავექცეთ, იმიტომ მე სულ ამბობ ხოლმე, ზოგჯერ მეც ვქონია ისეთი მომენტები ცხოვრებაში, რომ აი მოდი ამ ყველაფერს გავექცევი, იქ წავალა, გავფრინდები, აქეთ წავალა საცხოვრებას, მაგრამ ბოლოს ხვდები, რომ სადაც არ უნდა გავექცეთ, ანუ საკუთარ თავს მაინც ვერ გავექცევით, ანუ სადაც მივდივართ, მიგვაქვს ეს ყველაფერი, ხო, თან და ალბათ აჯობებს იქ გამოვასწოროთ და მოვაგვაროთ ყველაფერი, სადაც ვართ. ხო, ხო, კარგი მოსწავლე ვარ. იმიტომ რა ჩვენ დავიწყეთ სხვათა შორის ასე ვთქვათ მეგობრობას, ჯერ მეგობრობას ვიტყვი და მერე უკვე ეს თანამშრომლობა და ერთობლივი გადაცემა, მართლა ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვალა მეგობრებო ჩემს ცხოვრებაში და არა იმიტომ რომ გადაცემა გვაქვს და მეგობრობთ,
მართლა ყველაფერი შეიცვალა და ძალიან ბევრი ისეთი რაღაცა შეიცვალა პირადად ჩემს ცხოვრებაში, ხა არ შემეზო რო არ ამეღნიშნა, რასაც აი ადამიანი რაღაცა წლები რომ ელოდები და რომ ვერ წარმოიდგენ შეიძლება თუ არა ეს რომ რეალურად მართლა მოხდეს შენს ცხოვრებაში და კიდე უფრო მეტი წარმატება და კეთილდღეობა. შენ არ იცი როგორი ბედნიერი იქნები. კი, ჯერა. მაგრამ ანზორი უნდა იყოს. იმიტომ რომ მოვიწყე ხოლმე და რაღაცა იმართლა მთელი გული და სულით ველოდები ხოლმე ამ 4 შაბათ დღეს და ძალიან მიხარია ჩვენი მეგობრობა მოკლედ და ფიქრობ ეს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულად საჭირო გადაცემა არის და ძალიან მიხარია გარდა ჩვენი ურთიერთობისა მიხარია რომ მსგავსი გადაცემა არსებობს და მე ძალიან მიყვარს ჩვენი მსმენელი ვინც აი ყოველდღიურად გვისმენს ვინ ჩვენს გადაცემას ელოდება იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხებოდა როდის იქნება გასაჯვარედინი და მე მიხარია რომ რაღაცა გარკვეულ პროცენტს ყოველ 4 შაბათ ჩვენს გვერდში უდგევართ და ვეხმარებით, ხო? ასე თუ ისე ვაკვალიანებს და აი ესეთი პატარა გამოსვლა მქონდა. მაყურებელი და მსმენელი. მადლობა. ორი მხრივი სიყვარული გვაქვს მოკლედ. ჩვენს მსმენელ მაყურებლებთან და გავესაუბროთ მორი რადიო მსმენელს. აღამშვიდობის. აღამშვიდობის. თუ შემაერთებთ. კი ბატონო, პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენი სახელი? ლარისა. დიახ. გისმენთ? გამარჯობა, ნასვალე. გამარჯობა. ძალიან ისეთი შეკითხვა მაქვს. 1900 ძალიან მოხუცი ვარ, მაგრამ მაინტერესებს რატო შემხდა ასეთი ცხოვრებაში შემთხვევა, რომ ჯანმრთელობის ხრიდან. დიახ. 1923 წელი 13 ნოემბერი ლარისა. ნოემბერი დაბადების დღე ქონიათ მალე, ხო? დიახ, სამ დღეში. გილოცავთ წინასწარ. დიდი მადლობა, თაკო. არასოდეს გიერთებით, იმიტომ რომ პრობლემა მაქვს, გლაუკომა მაქვს და აი 6 წელია ვერაფერს ვერ ვხედავ. და რატომ, ну, გადავაშავე ასეთი ეს მაინტერესებს. თქვენ არ დაგიშავებიათ, აქ როგორც ჩანს, პირდაპირ გიპასუხებთ, თქვენი საგვარეულოდან მომავალი პრობლემა არის. სავარაუდოდ ქალბატონების მხრიდან საგვარეულოში დიდი წენები ჩანს თქვენთან. ხო, ამიტომაც ეს თქვენ ჯანმრთელობის პრობლემა, თქვენი დამსახურება არ არის. ეს რა არის ამ ზოგენაცვალე? თქვენ გეცოდინებათ. რაღაცა ვერ გავდივარ, ჯერ ერთი ასაკი, ნუ ენერგიული ქალი ვარ რაღაცა, მაგრამ არც სკლეროზი მაქვს არაფერი, მოკლედ მაქვს ხრივ, მაგრამ ამ თვალების გამო ვაფშე სახლიდან არ გავდივარ. თორე მოვიდოდი თქვენთან და რაღაცა იქნება არ მინდა რომ ჩემი ჩემში დარჩეს, არ გადაუდვიდეს ჩემშვილებს და შვილიშვილებს, აი ეს ვაწუხებს. აი ჩვენ თანთანობით აქ გადაცემებში რაღაც მნიშვნელოვან ამბებს ვასწავლეთ და შეგიძლია დეტალურად გაიმეოროთ და ეს გავა, იმიტომ რომ უკვე შემდეგ წელს 2023-ის ში უკვე ამას უსრულდება მოქმედების ვადა. სავარაუდოდ ეს ხანგრძლივია და ცუდი ის არის, რომ სისხლიერი ახლობლებისგან არის ეს და ამიტომაც მოახდინა ესეთი გავლენა. სავარაუდოდ ეს ამბებიც გეცოდინებით. დასაგებ. დროებით, წარმატებებით და გამოჯამრთელებას გისურვებთ. თქვენს ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის. ის რა მაინტერესებს, ანუ შეგვიძლია თუ არა ცხოვრების გზაზე ყოველთვის იგივე თქვათ ჩვენი განსაცდელები ადამიანებმა ყოველთვის იგივე ჩვენს წინათაობას გადავაბრალოთ, ანუ თუ განსხვავდება ხოლმე, ძირითადად მაინც მოდის ხო წარსულიდან ეს ყველაფერი. არა იმიტომ რომ ჩვენ იდეალურები ვართ და კარგად ცხოვრობ და შეიძლება ჩვენ შეცდომები არ ქონდეს, აი მე უბრალოდ მაინტერესებს ხშირ შემთხვევაში მაინც უფრო ესე ხდება, რომ რაღაცა იქ დალექილი მე ჩვენს ცხოვრებაში აისახება. მე არ მინდა რომ პასუხისგებლობებს გავექცე ჩემს ცოდვებზე, მაგრამ აი ზოგადად როგორ არის უფრო ბაბუის ნაჭამ მატყემალ შულიშულს მოჭრა კბილია. ანუ მაინც ასე თუ ისე იქნებდივართ, ხო? არა, ჩვენი დნმ-ი, ჩვენი სისხლი მოქმედებს ჩვენზე, ჩვენს სკანის ფერს აფორმირებს, ჯანმრთელობის მდგომარეობას. დნმ-ით გადმოეცემა ადამიანს ის მთელი კომპლექსი მოქმედებებისა, უნარებისა, ბებია
scavs, șuili, șuili, nici acus, pabui, si secau, da, este secau. Este nehogat, mă. Anu, scargit, umodis, si sudit, scargit, umodis. Și să vă amisat, saguareul, zemuc me de bebi, este aris, pasuhis golobi, schaze, gada, tana, este aris, imizgat, snobere, bero, problema, da, itzho, ik, da, camusa, storebelia, ha, camusa, storebelia, ima, da, mi-e nismert, mi-e zamis, mata, rebelia. Amitom, motis, cu at, este aris, დანიშნულება, ეს არის გარკვეული, აი როცა მიდიხარ გამოსაკვლევად შენი ჯანმრთელობის პრობლემას და გეოვნება რომ ეს არის გენეტიკური პრობლემა, ხო? შენ უკვე იცრო ესა გენეტიკური და უკვე იწყებ მის გამოსწორებას, მოწესრიგებას, მოგვარებას და ასე შემდეგ. ბრალეულობა აქ სვისი არ არის. მას ვერც მოუთხოვთ ამაზე პასუხს და ვერც ვეტყვით რატო გენი ეს არაფერს არ მოგცემს. პირიქით, რომ ვიცხებთ მის გამოსწორებას ზრუნვას, რომ ეს პრობლემები შეიცვალოს. ჩვენ წინაპრების ადამიანები იყვნენ, მართაც ჰქონდათ უფლება, რომ დაეშვათ შეცდომები, ჩვენ თუ დავიმსახურეთ, რომ ამ გვარში დავიბადეთ და ამდენი სიკეთე მივიღეთ და უყვა ეს ნეგატივიც, ნუ სიკეთესთან ერთად ნეგატივიც მოდის თავისთავად ცხოვრებაში. პასუხისგებლობა ეს არც მეფის გვარიდან განსხვავდება, იმიტომ რომ მეფის გვარშიც არსებობს მსგავსი ზემოქმედებები, როგორც სხვა გვარში, ამიტომაც არც ერთი გვარი, არც ერთი ოჯახი ამისგან დაცული არ არის, რომ ითმა წინაპრებმა შეიძლება რაღაცა დააშავეს, თუმცა ამ შემთხვევაში აქ არის, როცა შენი სისხლერი ნათესავი, ხორციელი ოჯახის წევრი გაყოფის დროს, ანუ ოჯახში, ხო, აი მოხდება კონფლიქტი, კონფლიქტს მოყვება წყევლა კრულა და შემდეგ შემდეგ დაიბადება ბავშვი, რომელსაც ეს წყევლის მატარებელი არის. ეს უფრო და დიდი შანსია, რომ ამ ბავშვიდან კიდევ რაღაც გარკვეულ თაობებზე გადავიდეს ეს პრობლემა. ანუ ეს ბავშვი რო გაიზრდება, უნდა მოაგვაროს. ის რო გააჩნია როგორ არ მაინც მოსახსნელია, რა თქმა უნდა, განსათავისუფლებელია ეს წყევლა, თუმცა ასე ვამბობთ, რომ ლოცვა ქვას ტეხავს, ქვას ანგრევს, ამიტომ როგორ შეიძლება, რომ ლოცვა არის წამალი წყევლისა. გეთახმებით, კი. კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ, სანამ დავასრულებთ ერთი SMS-ს წამოვიკითხოთ და შემდეგ დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. საღამოშედობის. დაბადების თარიღი კითხვით. დიახ. პირად და რა მითხრათ? 28/11/1980. 1980, რამდენი წლის ხართ? 41. 41-ის. კი ბატონო, და პარტნიორის? პარტნიორი არ ყავს. არ ყავთ. ანუ უბრალოდ გაინტერესებთ, როდის გეყოლებათ? დაახლოებით. კარგი, გასაგებია. ნახეთ, მინიშნება რომ მომცეთ, ეხა რთულ სიტუაციაში ხართ? არა. არა. კარგი, მაშინ მივხვდი. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. მადლობა. დაველოდოთ პასუხს, მადლობა. და აქვე კიდევ ერთ SMS-ზე. ხო, ნახეთ რა ხდება, სახელის კითხვა დამოვიწყდა, მაგრამ ნათია, ხო? ნათია, ხო? კი ბატონო, იცით რა არის, რომ დაბადების თარიღში არის გარკვეული ხელშემშლელი ფაქტორი, რომელიც ნიშნავს შემდეგს, რომ წელს და შემდეგი წლის მანძილზე ურთიერთობაში შეიძლება მოიზიდოთ ისეთი ადამიანი ან ისეთი ურთიერთობა, რომელიც იქნება ცოტათი ხელშემშლელი, შემაწუხებელი, ემოციურად პრობლემატური და ამ ადამიანს შეუძლია ასე ვთქვათ, თქვენს ემოციებზე, განწყობებზე ნეგატიურად იმოქმედოს, ანუ გარკვეულ გამოცდას გიტარებთ ცხოვრება და თუ არ გინდათ რომ ესეთ სირთულეებში ჩავარდეთ, ცოტათი წინ დახედული ფრთხილად უნდა იყოთ, რომ ისეთ შარში არ გაეხვეთ, რომელიც შეიძლება ესე ვთქვათ, შემდეგ ინანოთ. წელს, შემდეგი წლის მეშვიდე თვემდე არის ის ალბათობა მაღალი, ამიტომაც ეცადეთ, რომ კი ურთიერთობებში იყოთ, გარკვეული სიხალისე შემოიტანოთ, მაგრამ ეს სერიოზული გადაწყვეტილებები არ მიიღოთ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ალბათობა არსებობს იმისა, რომ გარკვეული საფრთხე გამოიწვიოს ამან თქვენთვის.
და ერთი SMS-იც არ ამ დავასრულებ ჩვენს გადაცემას. Тако Анзори დიდი მადლობაო. მადლობა თქვენ. 2023 წელი როგორი იქნება? 1963 23 სექტემბერი. 23 სექტემბერი. კი, როგორი იქნება 2023 წელიო, ნინო? ოჰო, დიდი ცვლილებების პერიოდი ჩანს. შესაბამისად, შემდეგი წელი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი ამ ადამიანისთვის, ბევრი რამ მის ცხოვრებაში შეიცვლება და რასაც დააპირებს, რომ შეცვალოს, გარდაქმნას, გამოასწოროს, წინ წაიყვანოს, ამ შემთხვევაში შემდეგ წელს ამის საშუალება მიეცემა სამსახურის ცვლილება, ასე ვთქვათ, ქვეყნის ცვლილება, გარკვეული საცხოვრებლის ცვლილება, არ აქვს მნიშვნელობა რა. ჩვენიერი წელი ქონია. ასე ვთქვათ, დაგეგმოს მიაღწევს უბრალოდ მარტამდე, გაითვალისწინოს ის, რომ მარტამდე ამის გაკეთება არ შეიძლება. აპრილი, მაისის შემდეგ უნდა დაგეგმოს პოზიტიური ცვლილებები, იმიტომ რომ აპრილამდე ცოტათი ნეგატიური პერიოდი, ანუ საფრთხის პერიოდია მარტი თვითონ, ხოლო შემდეგ უკვე პოზიტიური პერიოდი ნილ-ნილა იწყებს ზრდას და მოაქვს წარმატება. ესე იგი, მშვენიერი წელი ექნება. ესე ვთქვათ, მატყუარა ადამიანებს, ვისაც თქვენი არასწორი მიმართულებით წაყვანა უნდა, ერიდეთ მარტი თებერვლის პერიოდში. ნუ აქ თუ შეიძლება ფინანსური სარგებელი უნდოდეთ თქვენგან, ან გარკვეული მოტყუების რაღაც თქვათ ცდელობა იყოს, ხო? ცდელობა იყოს და ეცადეთ, რომ ძალიან ყურადღებით და ფრთხილად იყავით თებერვალი მარტის და აპრილიდან უკვე კაი პერიოდი იწყება. აპრილიდან უკვე მარტივად წარმატებით განავითარებთ თქვენს ამბავს და ბევრი კაი რაღაცა მოხდება ამის შემდეგ. ძალიან კარგი. ეხლა დავაანონსო ჩვენი 4 შაბათი, შემდეგი 4 შაბათის გადაცემა. ჩვენ 4 შაბათს უკვე შეგვეძლება ვისაუბროთ 2023 წელზე და როგორც ეხლა ტენდენციურად გვაქვს ის, რომ ჩვენ მაყურებელს ვაფრთხილებთ და ვეუბნებით, როგორი ექნება მათ 2023 წელი, სანამ ამის საშუალება არსებობს. დასვით თქვენი კითხვები, დარეკეთ პრიორიტეტში ხართ ინსტარეკ. სამზადის ვიწყებთ ის 2023 წლისთვის და მე სუმერტყოლებზე მაინტერესებს. ამბობენ და იწერებიან ხოლმე, რომ აი როცა წერთო კომენტარებში, ხო, ჩვენ ვერ ვახერხებ, ხანდახან ვერ ვახერხებ პასუხი მივიღო, მაგრამ ვინც დარეკავს, ყველა შემოვა ეთერში და ყველას ექნება უნარი იმისა, რომ მიიღოს პასუხი, ამიტომ ჩემცაც უფრო მარტივე იაქტიურად ხო იქ ხშირად დააღნიშნეთ, რომ როცა სატელეფონო ზარი შემოდის და კითხავს თქვენ თვითონ ვესვავთ, უფრო მარტივი არის პასუხის გაცემა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, SMS-ებით შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ. 1 საათი ძალიან ცოტა, მაგრამ ყოველ 4 შაბათს არ დაიდარდო, იმიტომ წარმოადგენს ჩვენს გადაცემას გზაჯვარედინი, რომ მოგეცეთ საშუალება იმისა, რომ ჩვენ თაერთად მოემზადოთ გზაჯვარედინზე, სწორი გადაწყვეტილება მიიღოთ და უფრო წარმატებული ბედნიერები და ჯანმრთელები იყოთ. ყოველ 4 შაბათს 5 საათზე აუცილებლად შემოგვიერთით უდარდელ ტალღაზე ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად გადაცემა გზაჯვარედინი.